Magas, English is the top of the world. I see shame. Taman, how are you? Oh, Jackson, who's called so? I shame we want. Oh, I'm going to try it again. Can we print the address? Chemi, cheating, I'm going to cheat. Yara, Kodala. Is a Kodala Sarah to the Orient? It's a Magis Nayatar in our Burghaus. This is too late. You do Orsa kmes tu gawa kete vertroulat. Cheleseti deshin am khela energia ruakt. Dagmisa da sakharji. Daitsleba ertianat. Raslabara kokas. Isi am khela sakmia. Mere meore ikeba damatsineonda ragasap. Khepas momimaton. Ar chei da. Aa, da magis gamoatkhoeb. Kho deda chems. Magis gamo ekha rogora itsi tatmasi arani, mara ori variantia chemosaqaro roitsode ise. Hm. An meure deda, an shein. Da ide ekha am situatsiash rogoti kho, romeli job. Дай, гера, деда чем, мама чем, смери, агар гатховдеба, все, морча. Че, мама чем, амде интереси, о? Самуд да хутис. Самуд да хутис, о, гацо? Амде хас гаука, че, деда чемс? Оча, хас, вас на барагу, ам хела, копак хас, амде интересели, ам дедам, деда мовида, деда мовида. Де, моходи. Вот Михаил. Рахте, рамбави яка. Ай, чем директор модис дрес стумрат, да? Вай, мне стумрат, რომ модис ხელფასი მოგიმატა? А, раз гетრი, იცი? Чем ты расас пикроб, ყველაფერს დღეს თუ არ მიახლი, მე მგონი უნდა მომიმატოს. Модис ხელფასი. ეს ამაზე თუ ჩაიცვა რა. გამიგე, შუა ზალაში უნდა დაგაბზანო უნდა წინავდეს სტუმრებთან რა. იდი ხო? შუა ზალაში დაგაბზანებ შენ და ყვავილებს დაგალაგებ კიდე გულზე. Тутуци ეს. Ай, рады да, упроси кация, да, бати висцема, ха, если я му не пара. Я мис упроси раунда ихос. Ромова нахал. Ай, ту аль могет, он има тауи мамачени. Мере садари, ту модис, э, кати, кати, скутери, ту модис, ту рахте. О, рави, ци, не са. Марилия, рай супрези. Марили чадет. Где ра, калия. Марили, ара, марили, да чадет, рави гацам, ра. Деда. Где ра, меху аргу акалия. Marili, arari, marili da. We got some chadet, bicho, kati no intakis. Arna chadot marili, kato. Salaman da igri ali, kaj gaji gole. Rames is suleli arga, keto ari ma imuno dgestore, mitzak si chak de pizzo de. Ay rau da, echa? Ay rau da? Nats gunar di echla, rau da, da shenki de rakchir, sam chek maz, nim den jer deb, mitzak si, ikne ma am den tkhrashi, nav top sats miagno, na av shen debit, kuelani. Ha, tenis bulera, kakadakta, ha? Ара, усакмури. Ай, деда, ракчирс гуши гадаихада Денис Полибров, ламазия сантри да давдет магидас. Фай ме шеагет ра рагаца ра, хайри ар ари халхно, ай абсолютური უჰაერობა, გააღეთ რაღაცა რა, მე ვე. ფატაშორი ჩემი დირექტორი ცხოვრობს ხუთ ოთახიან ბინაში და იქ არც მე არ შეგაწუხებ და არც დახუთულობა. შე ვერ გავიგე ამ კაც მირიგებ თუ რა ხდება, მე ასე ხვდები რომ მირიგებ მგონი. მომის მინე შვილო. ხმარი მინდა ეხა მე. Магас უკეთ ეხა საუზმე სადილი ვახშამი ურეცხე უწმიდე და ელოდე ყოველ საღამოს დაგვიანებული როდის მოვა რომ მოვიდეს და მოგეწასნოს მერე გინდა მიხაილოვა გინდა უსოლოკაცია ხაში დაგიდგება რატომაც არა კაი ეხა გაჩერდი რა გინდა რა მოხდა გოგო რა ერთმანეთ რომ გაიწონდა იქნება შეუყვარდეთ და მოეწონოთ თუ რა ვიცი რაც იქნება მე დედა მე მგონი მეორედ გათხოვებას გიპირებ. ხო, გამოხდა რა, სიცხულია. დაუდგება კაცი, ძლიერი მამაკაცია, ამოუდგება, წაეხმარება. თან ესეთი ქალი ვიცი როგორ ევასება რა, ასლა. აი, ხო იცი რომ შანსი არ არის ხა და რატო აღიზიანებ? არ არის და ნუ არის.
ეხვეწე ეხა. რაო გოგო შენ მასურელობაქ არ მარ, რას ბჟოტიალობს? რატო და რას ბჟოტიალობ? ბარემს არ ბჟოტიალობ. იქნება მოგიყვანოს, კაცო, იქნება მოეწონო. შენაერი ქალები მოწონს მეთქი და რა იცი? ცხვის მაინც ნუ ჩამოუშებ ადამიანო, თუ არ მოგეწონება, ჩემი ხათით მაინც გაუღიმ, არ შეიძლება? შენ ნუ სარგებლობ იმით, რომ ძალიან მიყვარხარ, გესმის? აი ბუნდი, ბუნდი. ბუნდი, ბუნდი, ბუნდი. მოდი დიმიტრი. კოტე, კოტე გამარჯობა, კოტე გამარჯობა, გამარჯობა. ქოსა, იგენტიც მიდი. ქოსა, ქოსა, მოდიო. ქოსა მიაგნო, გახდა ის სეიფი გახდა, ხო იცი? ხო და აი, მოვიდა გატეხლებული თავი. ფორმაში. ვინ შეიძლება იყოს? გამარჯობა. გამარჯობა. გესა, გამარჯობა. ეს თქვენ გენაცვალე აბარუდორა. ეს ჩემი მეუღლეა დიმიტრიც. ხო, გაიცანეთ ერთმანეთი, ეს ჩემი მეუღლე, ეს არის ჩემი დირექტორის მოადგილება, ანუ ეს ჩემი სამსახურის გენერალური დირექტორი. გამარჯობა გენაცვალე. ესეც ჩემი ცხოვრების გენერალური დირექტორი, ჩემი სიძეგრი. გამარჯობა. გამარჯობა. ა ერთი წუთით გოდი შეშულო გენაცვალე. ეს ქენ ქოსა გამოუშ ქოსა ქოსა მოუშ აჰ ბალობა ა და აი ეს თქვენ ქალბატონო სპატეშორის თქვენ სიძეს ვკითხე თქვენი გემოვნების შესახებ მეთქი რა უყვარს რა ესია მომდება მეთქი და ისე შეგირჩიეთ საჩუქარი ქოსა ყურადღებით იმედია მოგეწონებათ ძალიან კარგი საჩუქარია აი გადახედეთ, გადაშალეთ, გადაფურცლეთ. ვაიმე, როგორ შეწუხებულ ხართ? რას ლაპარაკობთ? რა შეწუხებულ ვარ? ეს ხო სულ რაღაც უბრალო წევლებია. ქოსა გამიგეთ. ქორწილია, ქორწილი. მოდი, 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 მოდი. მოდი, ჯერა. ჯერა რა, ჯერა რა. რა ჭირდი? ბიჭო, რა ჯერდი? გაჭედი, გასარკვევია, რაღაც დეტალებია გასარკვევი. კაცო და გაურკვევლობა, გაურკვევლობა. მომძარდი რა, დავძარდა. დავძარდა, შეიძლება. ჩაძურა, ჩაძურა, აი ყველაფერი ჩემი სიდედის ნახელავია. ასლაპარაკი. კი, აი ეს ხალიც ჩემი სიდედის ნახელავია. აჭაპურის, კი ბატონო. აი ესეც ჩემი სიდედის. რა უხერიენა, რა გაგაგი. დავძადეთ მიჩი გეკადრება როგორ გეკადრება არ შემიძლია არ აღნიშნო ძალიან ლამაზი ქალბატონი ბრძანდებით დიდი მადლობა ქალბატონო მე მართლა კაი გუგუ ვიყავი ხე სანამ გავათხოვებდი ჩემ გუგუს მე რაც ის ჩემი სიძე გახდა იმან გამიჩინა ნაო რას ამბო ქესო სკოტე სკოტეს მე დაუტოხსო სამსახურში მეტყვი საგადოს დასო სკოტე მაიმუნი ეს რა სკოტე კოტე, ერთი წუთი რა. ნია, ერთი შვილო გონება აირი არის ფიქოჩურზე. მოიწონე. უსა, ცოტა ყურადღე. ბიჭო, მართლა ძალიან მომწონს შენი სიდედრი რა და. ხო. ერთი ბეჭედი, თითი ზომა რო აიღო, რომ ბეჭედი შეუკვეთო რა, ზმურად რა. ზომები არის, გეტყვი ხა, 175 არის 45-ზე. რა 175 45-ზე, გეც. აა, ბოდიში კაცო, მე კუბო ზომა არის. გამიკი რა. რა? აა, ხო. ბატონო! ალო! ალო, ალო! ვა, გაითიშა რაღაც. ბატონო, ბატონო! ალო! არის მის გენაცვალე? ვა, ეთქობა რაღაც ისეთი ზონაა, რომ არ იჭერს რა. მირთვით გადაიგეთ რა. გასიკეთე გენაცვალე რა ზეაუბარი. უბრალოდ უბრალოდ ეს შენი ბატონო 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 ალო აი არა გავაკეთო უბრალოდ დაიე კაცო მაგარი ოჯახია უბრალოდ რა ფორმარი ლეგენდა რა ხილი ხო ოჯახი რა ბხალი რა ხაჭაპური რა კარი რა იატაკი რა პლინტუსი პლინტუსი კაია კი აა ბატონო პლინტუსი ისაა გუსა გაჩერდი ხა შენ გენაცვალე აი ესე გიხოცები თავი შეიკავე როგორღაც ჩამატარებინ ეს ისა კოტე კი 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 გუსა გუსა სუ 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 რა უნდა გიქნა მოდი რა ესე
კომბა აირიეთ რა არ მისმინოთ. აქეთ კოტე. რა არის ცი ხა მე შეიძლება ცოტა დალება მომიწიოს კაცი ვარ მაინც შემთხვევა ხო? ხო და დამაგორდი რომ ზედმეტი რამე არ მომიწიოს. როგორც კი მანიშნე ეგრევე წავალ მოვტყდები დავიმალები. განიშნო. სამართლოს. რა უნდა არა. კოტე ვიცი რა. რა უნდა მე გიძესდი გინუა რა ვიცი. არ სხვენია კაც რა უნდა მე. ეხა ვიცხავ ჩვენ კეივს კაც. ასამო. ასამო. კოტე. მე მაგარი სურპრიზი მაქვს დიმიტრიშ. მე შენი ქართული სურპრიზი ამბავი რომ ვიცი, მაგარი სურპრიზი გაგიკეთე. შეგვიძლია. აა, ხოთე кай ძალიან кай. მოდი ვიჩევო, ჯიგრები. რაო? შეგენაცალე. აი რა. ვა, შეგენაცალე. ახერა ხა. თქვენი ჭირი ვიჩევო რა. შეგენაცალე. ერთი ის. აх, თქვენი ჭირი მე. აუ, გაუბერი. მიდი. რა? მიდი დიმიტრიშ. აი, შენი ვიცი ახლა. მე მიდი, აბა. ვა. რა ასრავო? დავიდა, დავიდა. მიხაილო. მოდი. მიხაილო. Arre, აი შეიძლება მოძახს. ერთი წვარი გამიკარე რა კაცო. მოდი რა ჩემო. ქოს რა თქვა დექი? დაჯიქი. დაჯიქი. იმერიშ მე? ო. ოთე. там ду ку. ხო წავედი, წავედი. აა. არა მე რო გითხარ თუ რამე ზედა. აა ვიცი, ო კი ბოთორი. აა საგამშვიდობის თუ შეიძლება ვაიმე რა თუ შეიძლება ვიცეკო ვაიმე იცის არ საუკუნე არ ვიცეკია გავიხსენე აღარც მაწონ გზად ხარ იგენა მასშტავედით ვაიმე ვაი ვაიმე ვაი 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 ვაიმე აი აი ასე უნდა მოდი. ასე რა. აი რა ხდება? აი რა ხდება? აი რა. აი რა ბანი. ახე მიდი. მე მიდი დაჩემი. ბექაონიანის ბენეფისი. ვა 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 ვა. არტურ პრივე. პრივეთ. как дела? აი ესენი მე და რა ამიპრიხე? პრობლემა არ არის, ყველაფერი კარგად იქნება. ესე რა ყველათმაზეა? ხუთმაზეა, ბუტიკი მე არა მაქვს რომ რამე გავყიდო. დაჯიქი შენ პრობლემა რა მე მოგა. მე ვიღაცის ყავას დავლერ. აბა რა ხდება მოხევი რა ხდება შენსკენ როგორ რა ვიცი რა ვქნა რა ქორწილი მაქვს თხოვდები კიდე თხოვდები გოგო შე ვაფშე გაგიჭდი ვინ ახარ თუ შე ვაფშე აგურია ხო იცი უკაცრავად თქვენთვის პირველი ქორწინება უი მე არა გენაცვალე პირველ ორ ქორწილებას თუ არ ჩავთვლით და რამდენიმე სისულ არის მე 15-ე საიუბილეო ახ ჩემთვის არ არის პირველი აა ხაი მართლა იცით გოგოებო მე პირველად ხავდები და ძალიან ნერვიულა ფაი ცოტა არ იყოს მეშინია პირველი ღამე ვიცი რა გოგოებო არ დაგიმალავთ და მეც მეშინია პირველი ღამე შე ვაფშე გაგიჭდი გოგო რა გეშინე შე ვაფშე რისი გეშინია რაღაცა შეიძლება მე მეშინია ქმარს არ შეეშინდე რაღაც უგულოდია კაი ეს მოგწონს ეხლა როგორც გავაკეთე თუ მოგწონს მე დავტოვე პრობლემა არა ვიცი რა არის ვერ გადავწყვით ანუ ესე კარგია თუ არა ვიცი რა ვქნა აი ეს რომ მოვშალოთ და თავი ხო ხო სიო ოკეი მეცი რა ჩემი საქორწინო ვარცხნილობების კატალოგი და ნახავს გოგო არჩევს რაღაც ხენია
არ ვიცი და ჩემმა საქმემ ოფიციალური შეთანხმება გამიფორმა. მიყიდის ოქროს ბეჭდს, ოქროს საყურებს, ოქროს ყელსაბამს, ოქროს სათვალეს, ოქროს კბილებს ჩამისმენს თუ დამჭირდება. რამე თუ არ მოეწოდა ოქროს კაიპანჩურსაც დაკრავს. ოქროსი იყოს და ხმას არ ამოვიღებ, მაგის თავს გეფიცებ. აი აქ ჩაგამოდგენ და ციოდა. აი მოხსა. ხო, აბა კრასოტო, შენი ქმარიც დიდარია, ბევრი ფული აქვს. ვაიმე, იცი რა არის? მატერიალურად არა, მაგრამ სული აქვს ძალიან დიდარი. სული, ანუ? ანუ სამოთხეში ქონია სამოთახიანი, ბინა გაპრიალებული, თავისი ავტოფარეხი, სარდაფი, საფოთი. თვითონ გიწრა. სექსი გქონდათ უკვე? მე რას ამბობ? მე იცით როგორი ფრთხილი ვარ. ჯერ მაგის მშობლები გავიცანი, მერე ჩემები გავაცანი, მერე ნიშნობა გქონდა. ეხა ქორწილი გვაქვს. აი ბავშვსაც რომ გავაჩენ და რომ დავწმუნდები, რომ არც აწამსველი არ არის. აი მერე გვექნება სექსიც. ნუ ვაიმე რა დაყარება. სულ ჩემი პირველი ქმარი მაგზდება ირაკლია. მე აი ეს შეყვარებული ვიყავი რომ გავწმინდა. რა ლამაზი ხარ შენ როიცი. მე მე რა გითხარი გივიკო გამახსენე. ხა ჩემი მეორე ქმარი. სულ მე უნდაბოდა. რა ლამაზი ხარ, რა ლამაზი ხარ. შენ რა გითხარი ზოგ. ეკო ისე ხوار ნერვიულა. ძალიან კაი ბიჭი ჩვენ შენი სამხრეთ. აი ნახე მაგან თუ ხელის გულზე არ გატარო. მე მე შენ რა გითხარი გოგო, რა არის გოგონების საღამოა. ოთარიკო გამახსენე. მეოთხე ქმარი ჩემი რომ გავყევი ესე გოგო პირველი ეგმითხას ხელის გულზე უნდა გატარო რა შეჭამე ხალო ტინი ცოტა დაგვალაპარაკე ჩვენ ცოტა რა მოგივიდა ვაიმე ნოდარი ემზარი და ზურა მეხუთე მეექვსე და მეშვიდე ქმარი ხმას არ მოგეწიებდი გოგო როგორ გავიწყებდი ლაპარაკ ეგრე და დამეტაკებო რაიშვე ვისი ყვარიო ჩემი ჯერი ჯერ არ დადგა ჩემო სიცოცხლე და მალე გამო. ცოტა რომ დაუჩქა რომ არგინა სტუმრები მოვიდნენ უკვე და გველოდებიან თო. ნუ ხა მე არ ვიცი რა პირველად კი არა პარ ბატარძალია. როგორ? ანუ ჯერ მე სხვავზისო და როდ გათავისუფლება მე მე დავჯდებიო. რა ვერ გაიგე და შეაწუხებდი. აა სოსო იასნა, იასნა. აი რა დაუჩქარეს. ხო ჩემო სიცოცხლე და ჩემო კარაბელო. ჩემთვისაც პირველი ქორწინება არ არის, მაგრამ რა ძალიან ნერვიულობ. ვაიმე, რატო ნერვიულობთ თქვენ? მეორედ ვთხოვდები და ქალიშვილი ვარ მეთქი, რომ ვუთხრა, არ დამიჯერებს. რომ ვუთხრა, რომ ბევრ კაცთან ვიყავი მეთქი, შეიძლება საერთოდ გამომაგდოს სახლიდან. და მე რა თქოს, რომ სიმართლე უთხრათ? რას ლაპარაკობ, გოგო, გინდა რომ მომკლას გათავი. ასე მესტამა გასაგები. რადგან დრო არის წეს ჩემო დახატულებო. ჩემო ლამაზებო და ხთაებრივ არსებობო. აუცილებლად უნდა ითქვას ეს ადგილზელო 3000 წლის წინ თქვა სენეკამ. რო ატარცალი ჯერ სიძემ უნდა ნახოსო, მაგრამ რადგან უფალთ ამადას თავისი უფლობით აქვს უფლება რომ აიღოს უფლება და ნახოს პირველმა სიძემდე პატარძალი ეს ასე იქნება და წყალი არ გაუ ამას რა მინდა თქვა პატარძალი დედამიწაზე პირველად საქართველოსში გაჩნდა და შემდეგ გავრცელდა მთელ სოფლიოში. რა მინდა თქვა პირველში მინდა წარმოგიდგეთ ჩემო ულამაზესობო ღვთაებრივიო არსებობო და სიმბოლოებო სილამაზის თქვენი მონადაბორჩილი თამადა ბალადა ექიმი ვექილი ფიზიკოსი მისტიკოსი მელქისედეკი ცალკი მედეკი ყვითავი ყვითავი თქვენი მონადაბორჩილი ვლადიმერ კვახაძე ჩემო ძვირფასებო რა მინდა თქვა და რას ვაბობ რაზე საუბროთ ჩემო ძვირფასებო მე მინდა ქართული პატარძალი დავლოცო, პატარძლობა დავლოცო ქართული. დედობა მინდა დავლოცო, ქართული მანდილი მინდა დავლოცო, გამიცი, გამიგეთ? ის ქართული მანდილი, რომელიც ქართულ ქალობას ატარებს. აი ეს მინდა დავლოცო ქართული სხეული, სადაც სიცოცხლე ჩასახლდება. აი ეს მინდა დავლოცო გესმით? სხეული, სადაც სიცოცხლე გამოანათებს. ის ქართული მუცელი მინდა დავლოცო, სადაც ქართული სული და ქართული სიცოცხლის აპოთეოზი მოხდება ოდესღაც და ამაში ეჭვიც არ მეპარება ქართული მუცელი, ქართული დედობა და ქართული საშვილოსნო მინდა დავლოცო. ქართულ საშვილოსნოს გაუმარჯოს ჩემო ლამაზებო. მე არ ვიცი. საშვილოსნოში უნდა გაყვაცოთ. მე
Ара, раския. Раския, раския, бекартер кат сашвила скоши. Ара, кацви ви гон. Ара, раския. Ара, унда какос. Раскишта, кац. Ара. Ара, ара кацви. Ара. Ара кацви арме. Ара кацви арме. Ара кац. Ара, ара, раския. Раския. Води кацо пакет. Шалони. Ара кацви. Карги, бабатие, бабатие. Дагибрундеби. Тере дагибрундеби. Ис секере. Ну Сократес мне надкоми ситуები ახლა ვინარი вообще დამიწიო კასალონი თუ დებაჭი თქვენარი ისინი არ დაამკოცნო დებაჭი თქვენარი ნერვიულო არაფერზე არის ნერვიულო ყველაფერი კარგად იქნება გავაგზავნოთ ეხლა მიშობა კიდევ რაღაც გასათხოვარი დავჩიკას ხო არაფერი ცოტა გიჟი იყო ვიღაც რა იქ კარგი დაივიწყეთ აბა რა ხდება ვინ მიდიხართ სვაძებნიში სად მიდიხართ რა გაგდაგებმილი აბა მოხედით ეხლა მე ამერიკაში მიყავარ ჩემ ბიჭს ამერიკაში გარგი ეს ამერიკა ეთხობა ჯერ ახალი რო ხარ მაიც გარის თქვა და უღირს ბიჭს უღირს ხო თქვენ სად მიდიხართ ჩვენ ეგვიპტეში მივდივართ ეგვიპტე დოჟე ნორმალიო ეს მეორე გასულა მეორე ქმარი კიდე ვარაუშებს ხო შენ სად მიდიხარ გო ჩვენ სოფელში ბებიას და აი შენ პირობაზე ის სოფელის აი რა გინდა? ჯა, აი მაგარი. რა შენ გოგოი, რა პოზნი ყოფილ ხარ. მოიცა, ჩემო საყვარელო, რა ხ მე არ ვიცი? ჩვენ სადღინძელოს ვავენ უკვე ქორწილში, თო წამოდი რა. მოიცა, აი ეხლავე რა, მალე გამიკეთებს, გარე დამელოდე რა ერთი წუთი. მიდი რა დააჩქარე რა ძმაო რა მალე რა. კი, აი ესენ უნდა ავიპრიხოთ. აი შენ. შენ კიდე ვაფშე გადამრევ რა, რა გინდა ეს ვარცხნილობა რა, რა ვარცხნილობას გინდა ეხლა ესეთი რა. ქორწილია თეატრში ხوار მიდიხარ რა. მიჟიის ვაფშე რა. აი ეს მიდა ესეთ კლას. თაფლობის თვეში მართლა ამერიკაში მიდიხართ გო. მე კი. ბექუნა მე სემიცხა იქ წაგიყვან სადაც ყველგან მზეაო, სადაც ყველა ბედნიერია და სიყვარულის უფერსო. და ისეთ ადგილას წაგიყვანო სადაც ირმებს შენი ხელი თაჭმებობა. გოგო ნუ გადამრიე შენ ბექას მიყვები ცოლად თუ იეროვას. იქნებ, იქნებ და ისეთი ბედნიერი ვარ. აი ვერ გეტყვით საერთოდ რა. აი კუშინდელი დღესავით მახსოვს პირველი კოც. უშე შეგიძუხდა გული. პირველი კოცნა კი არა, პირველი გმარს ახარ მახსოვს. მე ისე მიდიჩები და სული მაგარი ტიპი ხარ რა. სხვათა შორის რო იცოდე იმ დღეს შენი ყოფილი იყო, შენი ყოფილი შეფხვდა. რომელი? აი ეს დაბალი. რომელი დაბალი? აი ეს დიდი თმები რო აქვს. რომელი დიდი თმები? აი ეს ბაინდურეშვილი. ბაინდურეშვილი ორი მყავდა. ზაზა. ზაზა მე რე. და სხვათა შორის თუ მე აფირებდი შენს ყოფილთან სახში ასვლას. რომელთან? აი ეს მაღალთან. რომელ მაღალ? აი ეს მელოტი რო არის. მელოტი მაღალი რომელი? აი ბადარაშვილი. ბადარაშვილი მერე. ხო და სხვათა შორის რო იცოდე აი ეს შენს ყოფილთან აპირებდნენ ეს ორივე ერთად ასვლათ. კიდე რომელთან? აი ეს სუკანი რო არის. სუკანი განიერი. რომელი სუკანი? რომელი ოთ დამანდები რა თავი რა შარი კიდე რა ვერ განგერმერი ამისი გაწო რა. რა გაუგებარია ეს გოგო ვინ არის საქში ეს? დამტანჯა. ჯეკი გოგო, ადაჯეკი კიდე. ეხა დამივეკეს ტელეფონზე რომ ქორწილი დამთავრდა და მე პატარძალურა წავიდნენ ეხა საძინებელში. დავაე, წავედით. მე უკვე ვიმდი რა. აა 4000 წლის სუგან თქვა. ესოპემ. რომ ქართველი ქალი სადაც დაილოცება, იქ ქართველი ბაშკაცი სადღეზელოც უნდა ითქვასო. სიზებძანდები თქვენ და გენაცვალოთ. ექიმი, ვექილი, თამადა, ბალადა, ასტროლოგი, ფიზიკოსი, მისტიკოსი, გინეკოლოგი, მწერალი, მარშრეიდერი, ბელგისადაკი, ისე მედეგი, თქვენი ვლადიმერ კახაძე და რა მინდა ვთქვა? ქართველი ქალი არაფერია ქართველი ბაშკაცის გარეშე. აჰა, და ქართველი ბაშკაცი არაფერია იმ სასაულ მოქმედი პროსტატის ჯირკვლის გარეშე, რომელსაც ერის დემოგრაფიის საკითხში უდიდესი მისი აკისრია. რა მინდა ვთქვა? მე მინდა ქართული პროსტატის ჯირკვლის სადღეზელო დავლი იყოს. ქართული პროსტატის ჯირკვლის გაუმატოს. ბაცი რეიფსვას ძალიან სტრანს სადღეზელო იფსამბობს. პროსტატის ჯირკვლში უნდა გაკოცო. ვაიმე. რა პროსტატის ჯირკვლში უნდა მაკოცო, ბიჭო, ხო გაგი. რა გასქია, გასქია მე მე მე. ქართულობა, ქართულ პროსტატის ჯირკვლში არა კაცი იყო. ვაიმე, რა გაგი. გასქია, რა პროსტატის ჯირკვლში უნდა მაკოცო. გასქია, გასქია. გასქია, რა გასქია. არა კაცი, არა კაცი. რა კაცი. არა კაცი. შენი სამი შენი. გასქია, დადი შენ დაი. პროსტატის ჯირკვლში. ჩემი ეს არის სალონი ეს რა შენი წუ. ქართველი დალაქი ოდითგანვე იყო უპირველესი გადამჩენელი ადამიანის ესთეტიკისა
საქართველოში და მე გავცელებული მთელ სოფლიოში. ქართველი დალაქი ცალხელში ხმლით და მეორე ხელში მაკრატლით არსებობდა უდიდგანვე. ხმლით მტერს ებწოდა და მაკრატლით მეომარს თავის მოყვასეს თბას კრეჭდა და ალამაზებდა. გესმის რა მინდა ვთქვა? მაკრატელში მინდა კაკოცო. მაკრატელი ვაქსი არა მაქვს, მაშინ კი მუშაობდო რა დიდა ცადი დამანები. ბექაონიანის ბენეფისი. აუ რა ბედნიერი დღე განიცენდა, ბიჭო რა. ესე იგი რა მაგას მაინაცვალოს мама ჯერ არ დაბადებულ ჩემს ვაშკაცს რა. შენ განაცვალე. ხო მაინც გავარტყე ბიჭო, მე 12 ბიჭი. ა ხო გავარტყე. ხო გავარტყე. ისე რა გინდა 11 შვილი გოგო გამიჩინა ჩემო ძოლმა, კაცო, ერთმანეთზე უკეთესები ანგელოზები ვითარია. ურავი. რა ბედნიერი ვარ. ახლა ბიჭი რო შეგეძინება, ურავი. გაბა რა კაცო. იმ გოგოებს ახლა იტოვებ თუ მაინც უნდა გააჩუქო, ა? ისე მაინც გააჩუქო, ეს რეალური. მე მაინც სამი ბიჭის мама ვარ. გავიგე, გავიგე რო სამი ბიჭის мама ხარ, მე რამდენიც უნდა მითხრა. აუ! შენ თუ არ დაგეციო მაგას განახებ, რა. ვინ ჩადო ხაჭაპური ბავშვების ინკუბატორში? ვაიმე, შენი ჭირიმე არის უკვე. იძიებ გადასადგენს. რა უნდა მივიხო, კაცო? მირთი, შენ გენაცარ, მირთი. მადლობა, მადლობა. გარიცი, ბატონო. ამ ხელამ უცელი რომ გაიჩითა, მე ვიფიქრე აი, აი ხო ხთებით რა. გასაგებია ბატონოს და მე ხო აგიხსენით. ეს უბრალოდ არის მუცელი არის, აი ესე იგი KP-ის და აი დალევის ბრალია ბატონოემ ძალა. არა, ორსულობა არაფერ შუაში არ არის. გასაგებია, მაგრამ ისე ხთებია გასადა მაინც. არა, გამორიცხული ამაზე შე ვისაუბრებ, გადავწყვით. არა, არა. სამშაბათს მომზადეთ ბატონო. სამშაბათს, მაგრამ იქნება ექოსკო ბატონო მომზადეთ სამშაბათს და მე. ხო იქით რა სამშაბათს მომზადეთ. ამ ჩაბას სტუდია ქართას. თქვენი სწორი რაც დაიწყეს შობიარობას და ხო არ დაესწრებით? რას შობიარობას? ხო, მამები ესებია ხო. არა, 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 გენაცვალი, არა. ჯობია თქვენ მიხედოთ ბატონო ექიმო მაკველაფერს, თან მე რო ვაკეთებდი ჩემ საქმეს, ხო არ მითხოვია დაესწარი თქო. ხო და ამიტომ თქვენ მიხედოთ. კაცო, გამაგებიეთ, მე ვინ არის ჩემი შვილის ექიმი, კაცო, ვინ უნდა ამშობიაროს? მითხარით, კაცო, ხალხი ალა ხა. ვინა პროფესორმა კვახაძემ? ხო, კვახაძემ, კვახაძემ, კი. კვახაძემ? ხო, რა? ბიჭია უეჭველი. უშგენა. გეუბნები უეჭველი ბიჭია. არ უნდა მაგას. გეუბნები რა? ხო იცი, კაცო, მაგი ბიჭი თუ არა ხელს არ მოკიდებს ისე. ვარია. აბა რა, აბა რა. და რა შეიძლება იყოს იმაზე საუკეთესო? ჩემო მეგობრებო, როდესაც მამას ხელში უჭირავ ციხადა ელოდება მე-12 შვილს და ის მე-12 ბიჭი უნდა დაიბადოს ჩემო მეგობრებო, ჩემო ქართველებო. სვათაშორის მითხა თქვა პირველი ბიჭი სოფლიოში, საქართველოში დაიბადა და მე გავცხელდა დანარჩენ სოფლიოში. ასე ეს ამბავი ცნობილი მებამომისი წარმოგიდგეთ თქვენი მონადამორჩილი ექიმი, ვექილი, პიროვნება, ხელოვნება, პროფესორი, ანტრესორი, კურატორი, ორატორი, კოლორიტი, მონოლითი, რუსთოლოგი და გინეკოლოგი. ვლადიმერ პახაძე, ჩემო მეგობრებო, ჩემო ქართველებო, რა მინდა თქვა? საქართველოს ამ უბწკინვალეს ადგილს დედამიწაზე ეგურხესიდან მოეწოდება დენი ჩემო ქალბატონო. ჩემო ქართველო ქალბატონო, რა ხდება ახლა ეგურხესიდან ეს სადენებით მოდის ეს დენი ჩვენ სახლებში და ამ სადენებიდან წამოსული დენი ათფობს და ანათებს ჩვენ სახლს. ქალის და მამაკაცის შემთხვევაშიც იგივე ხდება, გამიგე რა ხდება ახლა? ქალის შემთხვევაში და კაცის შემთხვევაში რა ხდება? კაციდან გამოსული ეს წვრილი სადენები, რომელიც უკავშირდება ქალს და მის ხეულში ახდენს ახალი სიცოცხლის გაჩენის საშუალებას და ცხრათვის მერე ეს წვრილი სადენებით ჩასახული და წამოსული სიცოცხლე უკვე ჩვენს გულებში და ჩვენს სულებში აშენ სიყვარულს, სიხარულს, გათლიანებას, განვალებას, ბედნიერებას, სიხარულს და მთელ ყველაფერს მნიშვნელოვან ერისთვის და ეგრაფისთვის. გამიგრაზე ასე რა მინდა თქვა? მოდი ამჭიქით იმ წვრილ სადინარებს გავმარჯოს. მეცაც ახალი სიცოცხლე მოგწევს. გავმარჯოს. სადინარა, სადინარები კაცო, რა სადინარები? უნდა გაყოსო ჩემო ქართველო კაცო. ბატონო,
იმ წვის სადინარებში უნდა გაკოცო ჩემო. როგორ გეკატრები კაცო სადინარებში უნდა. ასლა ბარაგო. სადინარებში უნდა. გალიაქო ეხა როგორ გეკატრები? როგორ გეკატრები? ქართველ სადინა არ რაკაცო. არ არსებულია. ამი დამალებ კაცო აკაცო. ესიცამი. ამი დამალებ კაცო აკაცო. ესიცამი. არა არა. არ შემეში კაცო. როგორ გეკატრები? ესიცამი კაცო. ბატონო გეკატრება. არ რაკაცო. ბატონო ლანდო ერთი წამით კაცო გაჩერდით და რა უნდა აკოცო? მიხედეთ კაცო, შედი სამშობიაროში, ამდენ ლაპარაკს და ამდენ კოცნებს, აკა. მიხედეთ კაცო, კი ბატონო, რომელ ბლოკშია თქვენი ცოლი, რომელ ბლოკში მშობიარობს თქვენი მეუღლე, კდემა მოსილა და უბიწოთ მითხრით. მე სადაც იყო კაცო, მეცხრეში ისე თავის პალატაში, მიდი შე. კი ბატონო, აპატიეთ ბატონო, კი ბატონო. ახლა ციალა, მე მეცხრე ბლოკში შევდივარ და გზაში დამაწიე პლატონის ციტატები. ახლა ხაჯეთ ბატონო. ბექი ბატონო. აა, შილორი, შენი წელს კაცო უკავშირდება. მამიკა გამარჯობა. ხუდათ ახარ ბებო. დედიკო იქ არის? იქ არის, შილო, იქ არის და რო შეხვალ. ასე გადაეცი. აქ ველოდები, ბიჭის გარეში არ დავიდა ხო იცოდე? აბა შენი ციტატები. და ძალიან არის ხა. ყველა ის წერა არის უნდა მე შემოყვები წავიდე და მოგწილდები რა. მოდი მიშა. მოდი შეგაცო აქ. შენ სამი სამედი ხარ კაცო შენ. რა შენი საქმეა კაცო? გინეკოლოგიაში შესვლა. იმ სამშობლოში. გამოდი ეგეთ. მოგიდე ჩიხასხელი. კაცი საქმე არის. ვინის დალევა და მოდი და დალი ეგვინო აგა. მიეწოდე შენ მუზა გინო. აგავის რა ბედნიერი კაცი ვარ რა. შვილ და შვილი შვილს ერთდროულად ველოდები ბიჭო. გენაცვალებ. მოდი შვილი ახლა სიზო ბატონო შენ. მე გეტყვი ახლა შენ გაიე. ხო. რა საქმე ახლა შვილი გაგიშდება შენ? ეს ნანატრიშვილი ბიჭი რო გეყოლება, აბა, რა არის ხა მიცხა? დახელი მოვიფიქრე, ლოდი. ხო? ლოდი? ლოდი, ლოდი. ლოდი? ხო, ლოდი. ლოდი რა არის, კაცო? რა არის და მერე მშვენიერი სახელია ლოდი, კაცო. ამდენი გოგოს მერე. მე 11 ბიჭი რო შეგეძინება. არ არის ეს სასაული? მოგეხსნა ხო გულიდან, ლოდი? არა, არა, მაგის გამო არ ვაქო, ეს მოკლე დაუძახებ ლოდის თორე. სრული სახელი იქნება, სადახა რამდენი ხანი შეშობელდახო? რამდენი ხანია გე? ლოდი. ასე იქნება. ხოდა მოდი ამ ციფით ეხლა. ჩემი გურამიჩის იმ პატარა ბიჭის გამო ეხლა დაიბადება და გაიზრდება ნამდვილი მინისტრი. აშე გედაცოლე, დიდი მადლობა. გაუბარჯოს, გაუბარჯოს. მე სათხოვარი მექნება შენ შვილთან რა. ხო. ის მარშრუტკის ხაზები რომ დამითრიოსო და რა. ანუ ის თავიდან გამიქცა, სადაც არ გამიქცა. მე გადავხო, პატო, რა იქნება, როგორ იქნება. ასე შევი. გოჩი, ინჩადო სტერილიზაციის აპარატში გამაგები. აი, იყოს შეგენესალე, ცოტა აკლია, მაგას ბეჭები არ შეიძლება ეგ. არ შეიძლება, გინახალო. და ხარ იქ გამაგიჟებთ კაცო, არ შეიძლება ხალხი როგორ შეიძლება ესე რაღაცები გაკეთებინა? თუ კაცი ხარ რა, გვითხარე ბიჭო, გავთავდი და ხალხი ამდენი ხანია გელოდები. რაიმე ახალი სიახლე ხდება იქ კაცო, გაგვაგო. მე არ გითხრა ეს კაცო, გოგოა. ბრწო სიტყვი ბიჭო, უმალავ, უმალავ. აბა, არაბები, არაბები, გოგია მე. გოგი ვიც ბიჭი იბადება მეთქი. ხარება, გოგ ბიჭი. ბიჭი უხენა ბაშკათა მამაგას. მოდი შენს მომავალ შვილს გაუმაგრე შემოგურამიჭ. რა მნიშვნელობა აქვს ეს ბიჭი იქნება? თუ გოგო იქნება, მთავარია ჯამთელი. აი ეს ტიტული რა, თავარი ჯამთელი რა, ჩემი ფეხები კიდე. მთავარია ბიჭი იყოს. ვсё, ორჩენილი ამბავია. გამდალი. ბიჭო, მომისმინე, აი ხა რას მეტყვი ექიმო? როგორი ბიჭი მყავს, როგორი? ო, დახია გაცი, აბა. ეს პატარა სათხოვარი მექნება რა. აი ჩემი მანქანის გასაღებს მოგცემ, ჩემ ბიჭს მიეცი ხო ხა. მე რაღაც მინდა ხა, მაგას თუ პრო უნდა ხო ხდები ხა. მაგას თუ გამოვადგება უნდა. აი აუტა, მაგის ის გამიდა ისე. აი აუ, კი. აბა მიდი. ხო მომიკლა. ხო მომიკლა, სანამ მე-12 და მაინც ბიჭი არ გააჩენა, არ გაჩერდა რა. რა? კაია შვილო, ბევრი ბავშვები, კარგია, ცუდი კი არ არის, მაგრამ სუ დაწოლილი რო ყავს ეს ჩემი შვილი, წამოაჯინე ერთხელ. ან იქნება სიარული შეუძლია, საერთოდ ამ ჩემ დაგმდინკული. რა იყო რა, სიდედრი მართლა სიდედრია რა. ენა რა აქ ეხლა მოსაჭრელი ძირში? 11 გოგო ყავს გაკეთებული და ძირში მე მაქვს მოსაჭრელი? უცნინე ხა შენ ამას რა, უცნინე. აინა ცვალოს ჩემს ბიჭს, мама ენა ცვალო. ფეხბურთ ცვალოს ამოვიდეს უეჭველი რა. ფეხბურთ დინამოში ითამაშებს. ნაკრებში აიყვანენ. ყველას გვასახელებს იმედი კაცი მეყოლება. აბა, ხო თან როგორ მოიხოთა ეხლა ქალთა ნაკრები? ა? ეს ამ თამაში მოიგეს ზედიზე. რა ქალთა ნაკრები? ეს ბოდიალო, რა შოშე ქალთა ნაკრები? არა, ბიჭო. ოიცა კაცო, დაუფიქდი ცოტა შერებს დაბარო. შენ ოიცა ერთი წამი რა, ნუ ნერვიულობ აქ რა. დაგიდა აკაკი. კაცო, იმას ვამბობ ჩვენ. სადღეგზეოს ვამბობთ, ა? სადღეგზელო კი ბატონო, შეესრულეთ. ვიდაგეშალა, ვინ მამაკა? აბა, მომისმინე ახლა. მოდი, გაუმარჯოს ახლა. პატარებს გაუმარჯოს. პატარებს. გაუმარჯოს პატარებს. ყველას ხო? გოგუებსაც გაუმარჯოს და ბიჭებსაც გაუმარჯოს. გაუმარჯოს. თან გაუმარჯოს, კაცო, როგორ გაუმარჯოს, იცი?
გოგოს გავუმარჯოს ბიჭის გასაკეთებას რომ გააკეთებს. აბარა. აი ისი გასაკეთებას რომ გააკეთებს. გოგო ბიჭის გასაკეთებას როგორ. დაიე გასო იჩი გახვირე გასო. კარგი აკაკეში გეხოცები რა. აი ეს. აჩედიაც. რა ხდება კაცო ბოლო კაცო გაგვაგებინე. მე მგონი მოგიწევთ ბიჭის გადაფორმება. რა ბიჭის გადაფორმება? ბიჭია? არა გენაცალი ბიჭი არ არის. აბარა გადაფორმება კაცო ბიჭი თუ არ არის. აბა ეხა რო გითხა გოგო ამეთქი. ხომ ცემ? მერე მე გიჩინე. მერე შენ დაგიჭერე სხეულის განზრახ დაზიანებისთვის. შეგიბარდებენ გირაოს. გირაოს აიდან თანხა ხო გინდა? აბა? ეს რა მიქენი შახვარო? დედა. რა გამიგოდა? მოგესალმებით. მოვიყვანე. მოდი, ადი შეჭი. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო ნამდვილო ქართველებო. თქვენი თამადა, ბალადა, ექიმი, ბექილი, ქიმიკოსი, ალქიმიკოსი, მელქისედეკი, ცელკი, მედაკი, არისტოკრატი, დემოკრატი, კოსმონავტი, ექსპონატი, მეგობარი, ესკობარი, ბიჭი, ნიჭი თქვენი ვლადო კვახაძე თქვენ შემოგელოთ შემოთავი. რა მინდა თქვა? 3000 წლის წითქვა სენეკამ. რომ აღო აღო, ფია მინდაუდა ის სიახის ყველაფერი ჩემო კარგო გაჩდა ულამაზესი გოგო, რომელიც გაიზდება, გათხოვდება და ულამაზეს ბიჭს გააჩენს. აგით რა იქიმო, კარგით რა ბიჭი მიდოდა რა გოგო გაჩდა რა, კარგი. ეს მის თქვენი, მაგრამ 1 სანტიმეტრიანი შეცდომა დაუშვი ჩემო კარგო, ეს ის 1 სანტიმეტრია, რომელიც ახალშობილ ბიჭს, ახალშობილ გოგოსგან განასხვავებს და მოდი ამ 1 სანტიმეტრიან შეცდომას გაუმარჯოს ჩემო კარგო, გაუმარჯოს. ბატონო, ამიტომ ვიხარდეთო. უნდა გაყოცო ჩემო ქართველო мама. ბატონო? იმ რამოდენიმე სანტიმეტრიან შეცდომაში უნდა გაყოცო. დალიო ხოთეკა როგორ გაყოცო? დალიო ხოთეკა. რავი დამაინებე კაცო. ასკა ბიჭი! რავე! ბიჭია! ხედა! ეხლა მეშემეშალა თუ თქვენ შეგეშალათ. ხო და ეხლა მე უნდა იმ რამოდენიმე სანტიმეტრიანი შეცდომა უნდა მოგაჭრა. დასკი ხა. აი ხო უნდა მოგაჭრა. აბა კაცო, გადი. ბატონო, გადი. ნიკაბაძე შეეძინა, კაცო, ბიჭი. ნიკაბაძე. რა სტორო, ბიჭი? აი, მე შენი. ბიჭი, კაცო, ბიჭი. ბიჭიო, გენაცვალე, ბიჭიო, კაცო. აბა შენ, ბიჭიო, ბიჭიო. რა კულტურა ეხლა, რა სამართალია ეს, რა? მე მე12-ს გოგო შემეძინა და ამას პირველივე ბიჭი. მაგარია რა, მაგარ. მომისმინე. გამიცვალე რა ძმურად რა. აი, რა, კაცო, ბიჭი, გოგო, შეიძლება გიწოლე, კაცო. ზმურად გამიცოლე შვილივით გავწყდი გეუბნები. გამიცოლე, გეხოცები რა. ამისთან და გოგო გაგაყოლე, ბიჭო, სოლად. რა მოხდა? შეთვის ულერთე რა შვილს დავწყდი თუ შვილი შვილ? გამიცოლე, რა მოგებიდა, კაცო. კაცო, ეგ შეთვისალე სულერთი თორე. მე როგორ ვთქვა? ცოლის და შემეძინა თქო. მაცალე, კაცო, ეგ. გამიცოლე, რა მოგებიდა? გამიცოლე, გეხოცები. რა გინდა? რა გინდა? რა? რა წვიდა და კიდევ ერთი წმედი შენაირი პიტალორ ვარ შემომივიდეს ოჯახში. ხა ჟეგურამის მიგდა შესაძლოა და მე წვალ ბავშვნა ხო კაცო. აბა ბიჭია ბიჭი. ნამდვილი გოლიათი შეგაძი. აბა 5 კილო და 600. ახი ბიჭი. რა კარგია მადლობა ხო. ყველაფერი კარგად ექიმო ხო ყველაფერი კარგად. კი კი ყველაფერი არის საუკეთესო. კარგი წავალ მაშინ მე. კი განაცვალე. კარგად ეხი წუთით. ბატონო აი ეს იქნება ჩემი გადამრჩენი. კარგი და ასექიმი ასექიმი ერთთან იბძანდით თუ შეიძლება? ვიბძანდით. მოგბძანდით თუ შეიძლება? აქეთ მობძანდით, აი აქ წევს ჩემი მეუღლე. მეცხრე პალატაში. აბა შენ. აა, მოდი, ხო. აბა შენ. აბა, გამანადგურებელი. სა შეგაჭო, დავები და ჩა. მოდი, ვიბძანდი. ფატარი და ასე. სანდოზე, სანდოზე. შენ შეგა, სანდოზე. გამოდი, აქეთ შეგვიდა. მოდი. არი თქვი და მასი. ბექაონიანის ბენეფისი. აბა, ნაზირო. ნაზირო! მაშინ ვეზირო! ხო, ხო, აკვა არ მეფე ახლა. აბა ვეზირო, ხო იცი დღეს რა დღეა? აბა. ჩემს უფროს ქალიშვილს ღირსეული საქმრო უნდა შეურჩიო. მოიხმე ჩემი ქალიშვილები. ახლა მეფე, ახლა მეფე. მეფის პირველი ასული ეკატერინე გასათხოვარი პირველი და ასევე მეფის უმცროსი ასული თიკუნა უგუღმართის ერთი მეორე. შვილო ეკატერინე, დღეს შენი საქმრო უნდა შეარჩიო. აუ, ძალიან გული მწყდება, რომ ნახევარ სამეფოს სიძეს აძლევ. რას ამბობ, мама, ვინ თქვა მერე, რომ ნახევარ სამეფოს ვაძლევ სიძეს? აბა, ამას ისე ვინ ითხოვს? მამას პრიცი. მამას პრიცი შეგედაცვალოს, мама. აბა, мама, მითხარი, შვილო თინათინ თამაზ. სანამ მე არ ვიყავი, როგორ
გაატარე დღევანდელი დღე. რა საკეთებდი? დილით ფარიკაობაში ვარჯიშე, მე ცხენზე ვიჯირით, სანადიროთაც ვიყავი და ტახიც კი მოვკალე. მაგრამ სახში რომ მოვედი, დედა მსოვაში მავარჯიშა. რაო? როგორ გაბედეთ? ჩემ შვილს საქსო ვიჩხირები რომ მიეცით? კარგი მამათა. დაიმახსოვრეთ ამიერიდან. ჩემს მემკვიდრეს არ დააკავებინოთ საქსო ვიჩხირი. და კაბა აღარ ჩამაცვათ. კი მამა, კაბასაც აღარ ჩამაცვათ. დაუძახეთ თხოვნას, შემოვიდეს პირველი თხოვნელი. ახლა მე ახლა შოტლანდიის პრინცი. ეს შეხები ჯო შოტლანდიის პრინცი. რა აღარ ეკაზიოლო არა ზები. ახერა ჭკნები ჭკნები. საყურებით მოვიდა რომ თავდანვე გითხრას და გაჩვენოს ის ჩუქება საპირებს. საყურებს შოტლანდიაში მამაკაცებიც ატარებენ თინათინ. რა? საყურებიან კაცს უნდა გაყვეცოლათ? რა იყო ვაშკაცი ბიჭები დაილია ვერ გავიგე. სიძე რომ ესტუმრება ერთი ჭიქაღუნო არ უნდა აუწიო? ან სანადრო და უნდა წავიყვანო კიდე? ვერ გავიგე. მე წაიყვანე, მე რა პრობლემაა? ამ ხელა საყურებიან კაცს საწავიყვანო. გამოედება ბუჩქებს და ამის კივილი აიღებს მერე მთელწამებს. რას ლაპარაკობთ შაშია? მეფეო! ზანტ ვარ თქვენი ქალიშვილი მოიყვანო ცოლად. გასაგებია. რას ფიქრობ შვილო? არა мама რას ამბობ? თავადი ვასაძე რომ გაიგებს ამას მიყვები ცოლად, აგვაოხრებს мама ერთკესიანთა ქორწილის გამო. უარი. მეფეო! თუ არ გამატან ცოლად შენს ქალიშვილს, აგაოხრებ. აგაციოკებ, გადაგწვა და გადაგმუგავ და მერე თავსაც დავიწვავ. რაო? აგვაოხრებთო? შვილო ეკატერინე, დაუყოვნებლივ გადაწყვეტილება უნდა მიიღო. არა мама. დამიჯერე მთელი სამშობლოს აოხრებას. შენი აოხრება არჯობია? შენც არყავ ეხლა თათა უოხრებელი. ან რისი აოხრებელი? ბაბა, შეხედე. შეხედე, აჰა, 1-2 წაბძოლება. ა მიბრძანდით და პასუხს გზაში დაგაწევთ. წამოდის, ამ. აჰ, мама. ძალიან ხო თინათის უთხარი რამე. ჩემს საფოსტო მტრედებს იჭერდა წერილებს კითხულობს. мама, რამდენჯერ გითხარი, ეგ აღარ გააკეთო მეთქი. მე აღარ ვიზამ, არა, სულ რო წაგვივა ხელიდან და იმ გლეხს მithოვდება, აი მერე გვიან იქნება უკვე. რაო? კიდე იმას ამეციჯება. ეგ ხუმრობს, მამიკო, ხუმრობს. მეფეო, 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 ახლა მეფეო. ვეზირო? დიდო მეფეო, ირლანდიის პრინცი, სამეფო ორდენის კავალერი, გრაფ ბრანდენბურგის მე-14 ნათული, შოტლანდიისა და უელსის სათათბიროს წევრი. დიდი ბრიტანეთის მეფე ჩარლზ მე-6-ის სარდალი სერ უილიამი ვერ ჩამოვალო, ვერ ჩამოვიდა. მაგას იმხერა სახელი აქვს ჯერ ირლანდიიდანაც არ იქნება გამოსული. მეფეს მომჭერ სხვა იუმორია. შვილო, შენ თვითონ ვინ გინდა ის გაყვები? ვინ ყავს არჩეული? აა მე მინდა мама თეთრ ცხენზე ამხედრებული პრინცი. ეგ ძეგლია შვილო, ვინმე ადამიანი მითხარი, ცოცხალი. სადომში мама, ჯერომი არავითან არ გვაქვს, სად უნდა წაგიყვანო, რას ამბობ? აი, ჩემი და რო გათხოვდება და ის პრინცი რო გაიგებს, რომ თურმე ეს ხალბატონი სხვა პრინცებთანაც იყო ადრე ნამყოფი და ომს რო დაგვიწყებს, აი მაგომზე გეუნები. ხუმრობს მამიკო, ხუმრობს, ეს ეს ხაზიც გაიგვიდა რა ხუმრობს. მამიკო არ ხუმრობს. შვილო თინათინ, მოდი რაღაც დღეს არ ჩას წესიერი ნორმალური ხელის თხოვნელი რაღაც მომბერდა და ცოტა გავერთოთ შვილო. მოდი ჩვენ რო გვიყვართ ის გავაკეთოთ. კი ბატონო. ტახის ხორცი? გასწორებდა. თურქსალჩუკები? ვერ მოუგებენ საქართველოს კაცო. ვირი? ეგ ხო ცხენი არაა საერთოდ რა. უშენ გენაცვალოს. მამას პრინცი ხარ რა. უშენ გენაცვალოს. мама. ისე იმ დღეს მოღოლთა ნოინი რომ იყო მოსული, რატომ დაიწუნე? რას ამბობ შვილო? ეგენი ბრძოლაში მოდიან 10-ნი ერთზე და საწოლშიც რო ეგრე მოგზეულიყო, ხო დამეკცეოდა ოჯახი და დამეგუბებოდა შვილი. მეფე, მეფე, კიდე ვიღაცა არის კიდე მოსული და რა ვიცი, კიდე შემოუშვე ბარემ ახ ყველა მიიღე და. იხმე ვეზირო, იხმე. ობზანდი, ობზანდი. მოგესალმებით. მე გახლა ვარ პრინცის სულიად ფარცხანაღანებისა, ობშკვითისა და გეგუთისა. აა, სულშუმ, მე ქალიშვილი ცოლად შევიდა. გასაგებია. ეს ფარცხანაღანები სად არის? არ მსმენია? აი, ესპანეთი გაგიგიათ? რა თქმა უნდა. აი, ესპანეთთან. 70000 კილომეტრი. იცით რა არის? არ მინდა ჩემი ქალიშვილი საჩოთირობეთში ჩავარდეს. რაიმე ქონებას თუფლობ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მეფო, მე გახლავ ვარ. აა, ცერეცო მაგნატი? ასე მოს პანელი საბადოები? და რა თქმა უნდა, აბოლოტის ბიტკოინები, რა თქმა უნდა, ეს უკვე რეალურად ჩემი ბიზნესი არის და არ ინერვიულოთ ახაზე. ნუ მიწყენთ, მაგრამ არ მჯერა არ ხართ დამაჯერებელი.
ვერ დაგიჯერებ. ისე კი უარს მეუბნებით? ამიტომ უარი უნდა გითხრათ. მე ფო აუცილებლად დავბრუნდები და თქვენ ქალაშვილს თვალჩებით, ეს დაიმახსოვრე. მიბრძანდი თუ შეიძლება. პირნათლად დაიმახსოვრე თუ დაიყვანე ვეზირო. თქვენ გალიშვილს დაიყვანე. ეს დაიმახსოვრე. დაიყვანე და თუ დარჩა ვინმე შემოუშვით შემდეგი ხელმწიფომდე. ეგონი არც არავინ არ არის, რა ვიცი. უეს ტექსის პრინცი. მომესალმებით. თქვენი ქალაშვილი ახლა წამოყვება, მასელოდება. ულამაზესი უესექსი. უკაცრავად, მაგრამ მხოლოდ ქორწინების შემდეგ. ბრავო. რა ვიცი, სექსიოდა. არა, უესექსი. ჩემი სამშობლო. დამშვიდით, დამშვიდით. ალბათ მგზავრობამ დაგღალათ. არა. ჩაი ხომ არ გესიამონება? არა. აბა რა გჭირთ პრინცო? ჯერჯერობით რაბელი არ მწის, მაგრამ თუ დროზე არ გამომყვება, ჩემ თავზე პასუხისმგებელი აღარა ვარ. ხუთი წელია ცოლი აღარ მყავს. მატოს თუ ათავში გავს და ნახი ხალი. დედარაკაია! რაო? დედარაკაია! ვეზილო! დაიყვანე სასწრაფოს! დაიყვანე გამომწყებლები! ერთხელ მიმიშვიო! მე მიხარი, მე მიხარი, მე მიეტანო. მოვიდეს შემდეგი. მე ვიღაცა შეუხედავი ხალი არის მოსული, ეს ის შემოუშვა. ხალი? ო. შემოუშვით? მოგზანდით. მოგესალმებით მეფეო, გამარჯობათ. მე გახლავართ სამოდელოს აგენტოდან. პრინცესას ვარჩევ სამეფო ჩვენებისთვის. და აი თქვენ აგირჩიეთ ქალბატონო. мама, მე მგონი ოცნება ამის სრულდება. იახი, აი ახლა ჩვენ უნდა წავიდეთ. მართლა? და სად იქნება ჩვენება? აა სად იქნება და ფარცხარაღანებში, სად? რაო, ბენზინო! დაგეუნეთ, მე სამდიო ახამდე. დაგეუნეთ! ამალა შეკრიბეთ! ჯარიკ შეკ